ჯე, რაღაცას გეტყვი, ოღონდ ზაიფიცე რომ არ მეჩხუბები. არ გეჩხუბები მითხარი, მიდი. ეგრე არა, ვინმე დაიფიცე. აი მე, აჰა, ანასტასიას გეფიცები, თქვი? ჩვენ თვალი რომ მაგ ფიცს გატეხავს, შენც გეჩხუბება და მე კიდე გატეხილი ფიცის გამო გავიტრუბები ავტომატურად. თქვი ახლა შენ კიდე დააყენე საშველი, ო. ჩვენი მეზობელი როა ლიზიკო, ეგ მომწონს და საჩუქარი მიუტანე სახლში. ვა, love story-ც გაიჩითა. რა ჩუქი? რა და ყუთით რო გქონდა დანები და ჩანგლები ეგ რო არ ვიყენებდით. დედა, ჩემი ვერცხლის ნაბორი. დედა, გოგო თუ მოგწონს დანაჩანგლის სერვისი უნდა აჩუქო ეგენე რატო შენ? მაინც არ ვიყენებდით და რაც გინდოდა. დედა, რა გამიკეთა. ანასტასიას მზითევი იყო ეგ. რო გათხოვდება ვერ გავიგებ, ხელს არ ხო არ გავუშვებ ოჯახიდან. კარგა ხანი ჯერ მე არ ვაპირებ არსად წასვლას, ეგ იცოდეთ. ხო, ესმა ხო, მოურთმევია თქვენთვის დანაჩანგლის ნაბორი. მოგეწონათ, ჰა, რატო არ მოგეწონებოდათ? კი, მადლობას ვეტყვი, აუცილებლად. ანასტასია, შემდეგზე იცი რა მინდა ვაჩუქო? ჭიქები რო გაქვს ხო იცი შურში 12 ცალი რო აწყვია ყუთში, ეგ.